როგორც აღნიშნე, ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ხშირად საუბრობთ, ნენსკრა ჰესთან დაკავშირებული სიახლეებიც არ არის იდეაში უცხო ჩვენი მაყურებლებისთვის, განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. ამის გაცხადებული მიზეზიც არსებობს. ჰიდროენერგეტიკა საქართველოს ერთ-ერთი მთავარი კონკურენტული უპირატესობაა. Так ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობის შესაბამისად ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ შევაჩერებთ ყურადღებას, რამდენად არის ეს ჰიდრო რესურსები ათვისებული, ამაზეც ბევრჯერ გვისაუბრია. ამჯერად კი საქმიანი დილის მაყურებლების მეტი ინფორმირებისთვის ვასპინძლობთ ნენსკრა ჰიდროს ფინანსურ დირექტორს Youngtak Choi-ს, რომელიც როგორც მოგახსენეთ, ამ ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტის ფინანსური დირექტორი გახლავთ. Mr. Choi, a pleasure. Badon Choi, ჩვენთვის დიდი პატივია, რომ მასპინძლობთ ჩვენთან სტუდიაში. Მადლობა თქვენი დროისთვის. დიდი მადლობა. ოჩა. Кисавлия. Georgian version it's ქართული ვერსია, კარგად ჟღერს, მომეწონა. Let me begin with the დავიწყებ კითხვას უშუალოდ Key Water კომპანიის ისტორიით. Მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი გაქვთ გამოცდილება, მაგრამ თვითონ კომპანია არის სახელმწიფო კორეული სახელმწიფო საწარმო. ჩვენი მაყურებლები ძალიან მოტივირებულნი არიან. A bit more. Და უფრო მეტი ინფორმაციის გაგება უნდათ თქვენი კომპანიის გამოცდილებაზე, ბაზრის რა წელს მოიცავთ და ასე შემდეგ. K-Water, as you mentioned, როგორც ბზანეთ, არის სახელმწიფო საწარმო, 100% სახელმწიფოა. 1965 წელს დაარსდა, სახელმწიფო ფლობს ჩვენი აქციების 100%. ჩვენ ძირითადად გამოცდილება გვაქვს სასმელი წყლის მომარაგებაში, დამბების ოპერირებაში და წყალდიდობების და ხვარცმების კონტროლში. ჩვენ ვართ ძირითადი მომწოდებლები ბაზარზე. ბაზრის წილი არის 65% და ჰიდროენერგეტიკა არის 36% კორეაში. Და მინდა ვთქვა, რომ წყალდიდობების კონტროლი არის 95% ჩვენი თქვა საქმიანობის პორტფელიდან. მე რომ მეტი ვისაუბრო K-Water-ზე, ფინანსურ მაჩვენებლებზე, მე მგონი საკმაოდ გაგახარებთ, რომ მუდის რეიტინგში ჩვენ ვართ A-ის რეიტინგის მქონეს, ეს არის Standard & Poor's-ის რეიტინგი, იგივეა თქვათ კორეის მთავრობის მაჩვენებელი, საკმაოდ მაღალია კორეის მთავრობის Topasia. კი ბატონო, K-Water-ს გააჩნია სტაბილური კაპიტალის ნაკადები, ჩვენ არ ფართოვდებით როგორც ესეთი, კანონით გვაქვს დაწესებული ზღვრები და ბიზნესზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული, აქედან გამომდინარე სამი მიმართულება ვახსენე, სამი პრიორიტეტი. თქვენ აი ამ სამი მიმართულებით მიდიხართ წინ, კი ბატონო. ბატონო ჩოი. My personal interest is მე პირადი ინტერესი როგორც ახსენე დასაწყისში არის თქვენი პირადი მონაცლება როდის გახდით აი ამ გუნდის ერთ-ერთი წამყვანი პირი K-Water-ში და თქვენი პირადი გამოცდილებაც მინდა გავიგო ნენსკრას პროექტი ალბათ პირველი არ არის Personally I joined K-Water's მიუერთი აი ამ პროექტს არა პროექტს შევერთდი 2012-ში მაგრამ მანამდე მუშაობდი სხვადასხვა საწარმოში 20 წლის გამოსლება დამიგროვდა ჯერ დავიწყე დაიკორემში ეს არის ავტომობილების საწარმო რომელიც გენერატორებს და სტარტერებს აწარმოებს General Motors-ი ყავს დამკვეთი ძირითადი დამკვეთი ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი კომპანია ძალიან ბევრი სტანდარტი დავნერგეთ აი ამ დამკვეთის მოთხოვნების კვალობაზე 2.4 მილიარდი დოლარის პროექტი იყო შემდეგი პუსანის ნიუპორტის პროექტი ეს არის ახალის საზღვაო პორტის მშენებლობა 90-იან წლებში სამი მსხვილი პროექტი იყო ინჩანის კორეაში პორტი და მეორე იყო ჩქაროსნული მატარებელი თქვენ ააშენეთ რკინიგზა დიახ პუსანიდან 3.5 საათი ჭირდება დედაქალაქამდე არ ვიცი 200 კილომეტრი საათში გამოდის ძალიან სწრაფია
200 km. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოების ზომები გათვალისწინებული. 29 საერთაშორისო კონტრაქტორი მოვიწვიეთ, ჩატარდა ტენდერი, გამჭვირვალე იყო შესყიდვების პროცესი და შევარჩიეთ სელენი. ეს არის იტალიელი მშენებელი კომპანია, იტალიური კომპანია მშენებელი და ყველაზე ეფექტურად ეს კომპანია მუშაობს ამ მონაწილეებს შორის. ჩვენ ასევე ჩავრთეთ ამ პროცესში საერთაშორისო ექსპერტების საბჭო, რომლებიც ამ კომპანიამ დანიშნა ამ სესხებლებმა გამოავლინეს, სესხებლებ ჩვენ კრედიტორები საერთაშორისო დამოუკიდებელი მოსაზრების მქონენი არიან. აქედან გამომდინარე, თვითონ გადაწყვიტეს, რომელი ექსპერტები უნდა ყოფილიყვნენ ამ საბჭოში და დაამტკიცეს ყველა მათგანის თქვა ჩართულობა და მონაცემების გადის ძალიან სკრუპულოზურ ანალიზს და განხილვას. ასევე ჩავრთეთ პროცესში Switzerland company. Stocky, Schweizerული კომპანია. Already 90 years of history focusing on 90 წელია ბაზარზე არიან და ჰიდროელექტროენერგეტიკის ბაზარზე ძალიან ბევრი ინიციატივა აქვს ახორციელებული. აქეთ გამომდინარე, ინჟინრები ჩატარებენ თანაც ამუშავოს, მონიტორინგი იქნება ძალიან სკრუპულოზური. აქეთ გამომდინარე, ჩვენი მექანიზმი არის ძალიან გამართული და გვარწმუნებს, რომ ძალიან კარგად შეგვიძლია მართვა ამ პროექტის. მე ხალ გამახსენდა ბატონ ჩოი, რომ წინა პარასკევს ჩვენ ვუმასპინძლეთ ახლა დანიშნულ მინისტრს, საქართველოს ენერგეტიკის მინისტრ ბატონ ილია ელაშოს, და ჩვენ ხაზი გავუსვით, რამდენად მნიშვნელოვანია ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურს და ამ პროექტს, რამდენად მიმზიდველია ეს პროექტი უცხოელი ინვესტორებისთვის, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისთვის, დაფინანსებლებისთვის. რითია ნენსკრას პროექტი ასეთი მიმზიდველი K-Water-ისთვის? რატომ გახდით ამ პროექტის პარტნიორი? თქვენ ახალ მსხვილი აქციონერი ამ პროექტის საპარტნიორო ფონდთან ერთად. უცხოელი ინვესტორისთვის საკმაოდ დიდი გამოწვევაა, რომ ახალ ქვეყანაში შევიდეს, ახალი ბაზარი აითვისოს. აქედან გამომდინარე, როდესაც საქართველოში პირველად ჩამოვედით, ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან დიდი იყო სხვაობა. მთავრობა ძალიან კარგად რეაგირებდა, ძალიან კარგი ხედვა ჰქონდა მთავრობას და დაგვარწმუნა ჩვენ მთავრობის ხედვამ, რომ აქ ღირდა საქმიანობის განხორციელება. განსაკუთრებით თვალსაჩინოა ეს ჩვენს პარტნიორობის ფარგლებში. საპარტნიორო ფონდთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, 10% აქვთ მასწილი ამ პროექტში და ისინი ახდენენ კოორდინაციას ინვესტორებს, უცხოელ ინვესტორებს და მთავრობას შორის. უცხოელ ინვესტორისთვის რთულია ხანდახან მთავრობასთან ხო, სხვადასხვა ქვეყანაში და დეტალებზე საუბარი. იმიტომ რომ მთავრობის პირები შეიძლება არ იცნობდნენ უცხოელი ინვესტორისთვის რა არის მნიშვნელოვანი, რა არის აქტუალური ზოგადად. მაგრამ საპარტნიორო ფონდი საქართველოში ძალიან კარგად ართმევს ამ მოთხოვნას თავს და კოორდინაციას ახდენს უბადლოდ და ძალიან ბევრი აქვს წვლილი ამ პროექტში. აი ამ ტიპის მეგა პროექტის ფარგლებში ეს არის 1 მილიარდზე მეტი, ხო, მოცულობი. როგორ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი დაფინანსება? ეს არის თავარი, ალბათ. ჩვენ 30%-ს ჩამოვდივართ, დანარჩენი 70% მოდის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან.
So the project შეთანხმება რომელიც გაფორმდა საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროსთან უნდა იყოს გამართლებული და კომერციულად საინტერესო ბანკებისთვის, საერთაშორისო ბანკებისთვის, ინვესტორებისთვის. ბატონო, შეიძლება გამოვყოთ ვინ არიან ეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომლებსაც დაადასტურეს მათი ინტერესი? ჩვენ გვყავს უკვე აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქცია განვითარების ბანკი, ევროპის საინვესტიციო ბანკი, უშველებელი ესეც, კი ბატონო. ასევე საჩე არის იტალიური ექსპორტის და იმპორტის ბანკი, ასევე კორეის განვითარების ბანკი და ამავდროულად ჩვენ მოვიწვით აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკი, ახლა შექმნილი ბანკი, საერთაშორისო ექვსი ბანკია, რომელმაც და სწორედ მათი ინტერესი და 600 მილიონი დოლარი არის უკვე ვთქვათ გაწერილი მათგან და მიზნები საკმაოდ მნიშვნელოვანია და ძალიან მალე მოვაწერთ ხელს წლის ბოლომდე მოვაწერთ ხელს დაფინანსების ხელშეთანხმებას და შემდეგ უკვე დაიწყება განხორციელება თებერვლიდან მომდევნო წლებში. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, როგორ რა სარგებელს მიიღებს საქართველო აი ამ პროექტიდან? ეროვნულ დონეზე და ადგილობრივ დონეზე. თქვენი პირადი მოსაზრება გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე მოვისმინეთ უკვე ქართული მხარის მოსაზრებები, თუმცა ამ მეგა პროექტის უმსხვილესი აქციონერი, 1 მილიარდიანი პროექტი ხორციელდება საქართველოში, გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ საკითხზე. მიმაჩნია რომ K-Waters-ის მონაწილეობა აი ამ პროექტში და ზოგადად საქართველოს ეკონომიკაში საკმაოდ მნიშვნელოვანია. K-Water, ჩვენ სამთავრობო უწყება ვართ პრინციპში, იმიტომ რომ ჩვენ ხო სახელმწიფო საწარმო ვართ და საქართველოს ხელისუფლებასთან შევთანხმდით BOT-ის სტრუქტურაზე. ეს არის მშენებლობა, ოპერირება და გადაცემა მთავრობისადმი, ანუ წლების თავზე, 30 მეტი წლის თავზე. აი ეს აქტივი, უშუალებელი აქტივი გადაეცემა მთავრობას, საქართველოს მთავრობას. ეს არის პრინციპი აი ამ სქემის. ავაშენებთ განვახორციელებთ ოპერებას და მე გადავცემთ და უბრუნებთ მთავრობას ამ აქტივს. დამოუკიდებლობა ალბათ არის ყველაზე დიდი მოვანაპოვარი, რომელიც ამ პროექტის შედეგად იქნება მიღებული, როგორც ეროვნული სარგებელი. ენერგო მატარებლების იმპორტზე დამოკიდებულება ნებისმიერი ქვეყნისთვის არის საკმაოდ მოწყვლადი პოზიცია. აქედან გამომდინარე, საქართველოს რომ მივცეთ დამოუკიდებლობა, ენერგო დამოუკიდებლობა, აი ამას ემსახურება მიზნად ეს პროექტი, იმიტომ რომ ქართული მოსახლეობის მინდა თქვა, რომ საქართველოს მოსახლეობა ამით ძალიან ისარგებლებს. საქართველოს როგორც ქვეყანას გააჩნია უშველებელი ჰიდრო რესურსი, ჩვენ იმპორტს არ ვახორციელებთ აი ძირითადად თქვა ნედლეულის, იმიტომ რომ ეს წყალი არის საქართველოში უხვად. საქართველოს პოტენციალის 1/5 ათვისებული მხოლოდ. გეთანხმებით? ზუსტად ამიტომაც 4/5 აუთვისებელია. აი ამაზე უნდა ვიფიქროთ და ამავდროულად უნდა ვიფიქროთ იმ ბალანსზე, რომელიც არის უზრუნყოფილი საერთაშორისო განვითარებით და ენერგო უსაფრთხოებით. მიმაჩნია, რომ საქართველოსთვის ძალიან კარგად დაბალანსდება აი ამ პროექტის ფარგლებში ეს შესაძლებლობები. დიდი მადლობა ბატონი ჩოი. ნენსკრა ჰიდროს ფინანსური დირექტორი ვსტუმრობდა საქმეანი დილის ეთერში. I hope that we will continue our discussion. გავაგზავნეთ საუბარს მომავალშიც. რა თქმა უნდა.